Пушкинის ქუჩის რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის პროცესის დროს მიწის გათხრისას ძველი თბილისის გალავანი გამოჩნდა. ისტორიული ნაგებობის შესახებ ცნობები სპეციალისტებს ამდრომდე ჰქონდა, თუმცა ეგრეთ წოდებულ დიღმის კარის უძველეს ფრაგმენტებში დღემდე უცნობი დეტალებიც აღმოჩნდა. გალავნის უძველესი ფენა მეხუთე საუკუნით თარიღდება ყველაზე კარგად კი გალავნისა და მასში დატანებული კოშკების ფრაგმენტებია შემონახული, რომელიც მეთორმეტე საუკუნეების პერიოდშია აგებული. სპეციალისტები განმარტავენ, რომ ძველი თბილისის გალავანი რუსეთის იმპერიის ანექსიის დროს 1801 წელს დაანგრიეს. კათხრების დროს არქეოლოგებმა თიხის ჭურჭლის ელემენტებიც იპოვეს, მიწაში საომარი ქვის პირთვებიც აღმოჩნდა. სამომავლოდ გალავნის ფრაგმენტები მიმდებარე ინფრასტრუქტურის თანამედროვე ნაწილში დარჩება. პუშკინის ქუჩის რეაბილიტაციის შემდეგ შუა საუკუნოვანი ნაგებობების დათვალიერებას თბილისელები და ტურისტები ქვედა დონის საფეხმავლო სივრცეში შეძლებენ. ამ დროისთვის გალავნის ისტორიული სახის შესანარჩუნებლად მისი კონსერვაცია მიმდინარეობს. ეს რასაც ჩვენ ვიწყებდით აქა შენობების რესტავრაციასთან ერთად, როგორც მერიაში, ისე ისტორიკოსებმა, სპეციალისტებმა, არქეოლოგებმა კარგად ვიცოდით. ეს ყველაფერი, რომ არსებობდა მეცნიერულათაც დადასტურებულია და არაერთი სამეცნიერო გამოკვლევა არსებობს, უბრალოდ ჩვენ რესტავრაციასთან და რეკონსტრუქციასთან ერთად ამ ქუჩის და შენობების ვითვალისწინებდით, რომ ეს არსებობდა და მოვახდინეთ მისი გასუფთავება. თავიდან კონცეპტუალურად ჩვენ ვფიქრობდით, რომ საფეხმავლო, ანუ ტროტუარის ნაწილი ორდონიანი გაგვეკეთებინა, ისედაც ისე იგეგმებოდა, საიდანაც მოხდებოდა, ანუ ქვედა დონეზე ჩასვლა და გალავნის ფრაგმენტების დათვალიერება შეეძლებოდა ნებისმიერ სურვილს დამთვალიერებელს და ვიზიტორს. ეხლა კონცეპტუალურად იგივე ნარჩუნდება, ოღონდ ბევრად უკეთესი პირობებით.